wonderful, and it's a great place for energy. Pipelines, which Georgia plays a huge. It's only heating, but. What is it? Okay, very good. So this is half the exhaust, basically. So it comes this way and then this way. Yeah. And then. Ფორმირდება და ის ვამიდეის, მას შემდეგ გაცილებით დიბივერტთან მერები შეთანხმებას და ქალაქმა აიღო ვალდებულება, რომ სუფთა ეკოლოგიური ენერგოტექნოლოგიებით დააკმაყოფილოს საკუთარი მოსახლეობა და მიაწოდოს მოსახლეობას მომსახურება. ამ პროცესის ფარგლებში ზუგდიდის მერის წარმომადგენლებთან მადლობელებთან ერთად ვეწვიეთ სხვადასხვა ქალაქს და კონკრეტულად ბარსელონაში ნახეთ ანალოგიური ტექნოლოგია და ვაში გახსენდა, რომ ზუგდიდშიც არის თხილი და ამ თხილს აქვს ნაჭუჭი, რომელიც ან იყიდება შავ ბაზარზე ძალიან იაფად, ან ნარჩენის სახით იყრება. მნიშვნელოვანია ყოველთვის, როდესაც სამი არასამთავრობო ბიზნესი და მთავრობა ერთობლივად ქმნიან პროდუქტს, რომელიც არის მისაღები, რომელიც არის ეკოლოგიურად სუფთა. ენერგოეფექტური ბაზი არის დღეს ყველაფერი დამყარებული და ჩვენს პირობებში, რა თქმა უნდა, ამას დიდი ეფექტი აქვს. დიდი მადლობა მინდა ვთქვა ყველა მონაწილეს, ორგანიზატორებს, ვინც მიიღო ამ პროექტში მონაწილეობა და იმედია, რომ ჩვენ ვართ პიონერები ქალაქში ამ კუთხით, ამ პროექტის და ეს გადაედება სხვა რეგიონებსაც და უფრო ეფექტური იქნება.